BMG წარმოგიდგენთ. ქვეყანაში ნარჩენების კიდევ უფრო ეფექტიანი მართვა, ბრაკონიერობის, ხე-ტყისა და წიაღის უკანონოდ სარგებლობის შემცირება და პრევენცია საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტის განხილვით და პერსპექტიული ინიციატივების დაანონსებით გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ნინო თანდილაშვილი გადაცემის სტუმარია. ნინო, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, არაჩვეულებრივი განწყობისთვის, ეთერს გარეთ უკვე შევისწავლეთ თქვენი ხუმარა მიმართულებაც და ძალიან ლაღი განწყობაც. თანაც გამოცდილებას რომ გადავხედეთ თქვენსას, მე გაკურვებული ვიყავი ამას აქში ისეთი გამოცდილება გაქვთ მიღებული პროფესიული თვალსაზრისით ჯერ სწავლის კუთხით და შემდეგ უკვე სამუშაო ლოკაციების გამოცვლით, რომ ამას აუცილებლად დაუბრუნდებით. თუმცა ჯერ საქმეს მივხედოთ პირველ რიგში დღევანდელს. საბიუჯეტო ორგანიზაციებისთვის იცვლება ტყით სარგებლობის წესები, როგორ აღმოფხრის ხარვეზებზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ჩვენს პროექტში და რამ გამოიწვია სწორედ ცვლილებების აუცილებლობა. შევაჯამოთ. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. ტყით სარგებლობის საკითხები არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელზეც დღესდღეობით სამინისტრო მუშაობს. და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ტყით სარგებლობა ქვეყანაში იყოს გაცილებით უფრო ორგანიზებული, ვიდრე ეს დღეს გვაქვს. აქედან გამომდინარე, საბიუჯეტო ორგანიზაციებს მიეცემათ საშუალება, რომ მიმართონ სატყეო სააგენტოს და უშუალოდ სატყეო სააგენტოსგან მიიღონ სერვისის სახით დამზადებული საშეშე და სამასალე მერქნული რესურსი. ანუ სატყეო სააგენტო, რომლის ძირითადი ფუნქცია არის სამეურნეო საქმიანობის გაწევა, უშუალოდ განახორციელებს ტყეში დამზადების სამუშაოებს, ანუ სხვა პირებს, გარეშე პირებს არ ექნებათ შესაძლებლობა, რომ ტყეში შევიდნენ და შესაბამისად მომსახურებას გაუწევს საბიუჯეტო ორგანიზაციებს და მიაწვდის მათთვის სასურველი ოდენობის სამასალე და საშეშე მერქნულ რესურსს. ეს მოხდება პირდაპირი წესით, ეს მოხდება გამარტივებული საშუალებებით და დროულად, რაც მთავარია, იმიტომ რომ პრაქტიკაში ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც საბიუჯეტო ორგანიზაციებს სჭირდებოდათ სათბობად რესურსი, მაგალითად სკოლებს, საბავშვო ბაღებს, თუმცა დროში იწელებოდა ხოლმე მათთვის მომსახურების გაწევა, ამიტომ სატყეო სააგენტო სრული თავისი რესურსების მობილიზებას მოახდენს და მაქსიმალურად დროულად უზრუნველყოფს, ასე ვთქვათ, ყველა საბიუჯეტო ორგანიზაციის მომარაგებას. ეს არის მნიშვნელოვანი სიახლე, რა თქმა უნდა, ამ რეგულაციებს. ის კოდექსის შეცვლით რა მოწესრიგდება? რეინჯერების რაოდენობა თუ გაიზრდება მაგალითად? ხო, აი ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ხმამაღალი, ასე ვთქვათ, გეგმა ამ მიმართულებით და პირველი და უმთავრესი ეს არის, რა თქმა უნდა, ტყით სარგებლობის საკითხების დარეგულირება, ანუ ის, რომ ტყეში მრავალი სუბიექტის შეღწევადობა იყოს ნაკლები. ანუ ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ტყეში დამზადების სამუშაოებს აწარმოებდნენ ისეთი ადამიანები, ვისაც ელემენტარული ცოდნა და გამოცდილება არ აქვთ, როგორ უნდა დაიცვან უსაფრთხოების წესები, როგორ უნდა მოახერხონ და უზრუნველყონ დამზადების სამუშაოების სწორად. ანუ რა თქმა უნდა, ეს თავის მხრივ არის წინაპირობა იმისა, რომ უკანონო სარგებლობაც, ასე ვთქვათ, ხშირი იყოს, იმიტომ რომ როდესაც რაღაც ტერიტორიაზე ამზადებ მერქნულ რესურსს, შეიძლება გამოაყოლო და თუ კი ვთქვათ, ხარ დამრღვევი სუბიექტი, ასე ვთქვათ, სხვა რესურსიც გამოიტანა ტყის ტერიტორიიდან. ამიტომ გამოწვევები გვაქვს ძალიან დიდი. პირველი რაც გვინდა არის ის, რომ შემცირდეს მნიშვნელოვნად უკანონო ტყით სარგებლობის ფაქტები ქვეყანაში. ამისთვის უკვე გადავდგით ნაბიჯები და სანქციების გამკაცრებას გეგმოს სამინისტრო საქართველოს პარლამენტთან და მთავრობასთან აქტიური თანამშრომლობით. ასევე გვინდა რომ ორგანიზებული წესით განხორციელდეს ტყის ტერიტორიაზე დამზადების სამუშაოები და ამას ეტაპობრივად ტყის კოდექსის მიღების შემდგომ უზრუნველყოფს უშუალოდ სატყეო სააგენტო. რა თქმა უნდა, ხვალდაზე არ მოხდება ეს, მაგრამ გარკვეული პერიოდის განმავლობაში იქნება ეს და ასევე მესამე საკითხი, რაც არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი, კონტროლის გაძლიერება. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ რესურსის დაცვაზე, აუცილებელია რომ კონტროლის მექანიზმები გქონდეს მრავლად. ანუ ამიტომ გვყავს ჩვენ კონტროლის განმახორციელებელი უწყება ზედამხედველობის დეპარტამენტი, რომლის შესაძლებლობებიც აუცილებლად უნდა გავაძლიეროთ იმისათვის, რომ ჯამში ის შედეგი მივიღოთ, რაც ტყეზე ზეწოლის შემცირებას უკავშირდება. რაც შეეხება ნარჩენების სეპარირებას, უკვე ესეც მნიშვნელოვანი და თქვენთვის გასათვალისწინებელი საკითხია, ცხადია, ამაზეც საუბრობთ, სწორედ დახარისხებას როგორ აპირებთ და ქვეყანაში ასევე ნაგავ საყრელების რაოდენობაზეა საუბარი, თუ არის საკმარისი? შესავლისთვის ვიტყვი, რომ ჩვენ მივიღეთ ნარჩენების მართვის კოდექსი, რომელიც იყო ერთ-ერთი პირველი ვალდებულება, რაც ჩვენ ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარე შევასრულეთ და ამ ნარჩენების მართვის კოდექსმა მოგვიტანა ძალიან ბევრი კარგი ინიციატივა. ერთ-ერთი მათგანი არის სეპარირებული სისტემის დანერგვა ქვეყანაში. სამინისტრო, რა თქმა უნდა, ამ სისტემას თვითონ ვერ დანერგავს. ეს არის მუნიციპალიტეტების ვალდებულება, თითოეული მუნიციპალიტეტი, თბილისი და სხვა რეგიონები და სხვა მუნიციპალიტეტები ვალდებული არიან, რომ
თვითონ უზრუნველყოფ 2019 წლიდან სეპარირებული შეგროვების სისტემა. რაც გულისხმობს იმას, რომ 4 ფრაქციად უნდა მოხდეს ნარჩენების შეგროვება და აქამდე მე ვთვლი პირადად, რომ აუცილებელია მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება. თუ კი ჩვენ სეპარირებულ სისტემას დავნერგავთ, არ შეიძლება, რომ სხვადასხვა ტიპის ურნაში მოქალაქემ სხვადასხვა ტიპის ნარჩენი ჩაყაროს და ასევე აურიოს ეს ნარჩენები და საბოლოოდ სახელმწიფოს გაუძნელდეს იმ ყველაფრის აღსრულება, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ. ამიტომ თვითონმა მუნიციპალიტეტმა აქტიურად უნდა იმუშაოს ამისკენ და ეს თავისთავად გულისხმობს უკვე სეპარირებული ნარჩენების გადამუშავებას სწორად და მისგან სხვა ტიპის პროდუქტების მიღებას, რაც არის მიზანი საბოლოოდ იმ სისტემისა, რის დანერგვაც ჩვენ რა თქმა უნდა ეტაპობრივად გვინდა. აი ახლა გისმენთ და იმდენად დიდი სიყვარულით საუბრობთ თქვენ საქმეზე, როგორ მიხვედით აქამდე რომ არ მოვიკვლიო, გამორიცხულია ქალების ნარატივში. საერთაშორისო განათლება ვრცელი გაქვთ და ისეთ ქვეყნებში მიღებული, სადაც ბუნებაზე ნამდვილად ზრუნავენ. კარგად. რამ განაპირობა თქვენი საჯარო სექტორით დაინტერესება? უნივერსიტეტიდან ყოველთვის მაინტერესებდა საჯარო სამსახური და განსაკუთრებით მაინტერესებდა კონსტიტუციური სამართალი, ადმინისტრაციული სამართალი და სულ ყოველთვის ვამბობდი ხოლმე, რომ აი ჩემ თავს ხედავ საჯარო სექტორში. ამიტომ გამოცდილებაც რაღაცნაირად ისე დამიგროვდა, ანუ პირველი სამსახური დავიწყე საჯარო სამსახურში, ხელშეკრულებით, მერე ესე გავაგრძელე და რაღაცნაირად შემიყოლია, ასე ვთქვათ, საჯარო სამსახურმა და ძალიან მომეწონა ის ყველაფერი, რასაც ვაკეთებ და ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ როდესაც გიყვარს ის, რასაც აკეთებ, კარგად გამოგდის მერე რაღაცეები. როდესაც ხარ იმ გარემოში, სადაც რასაც აკეთებ, ხედავენ, ანუ ეს გაცილებით უფრო მეტ мотиваციას გაძლევს იმისთვის, რომ გააგრძელო და უფრო მეტად კარგად იმუშაო. ამიტომ საჯარო სამსახურში დავინახე საკუთარი თავი და შესაბამისად არც მიფიქრია, რომ თქვა სხვა და ბუნების დაცვასთანაც ძალიან კომფორტულად გრძნობთ სწორედ თავს, იმიტომ ახსენე ის ქვეყნები, სადაც ბუნებას უვლიან მიღებული გაქვთ განათლება, საკმაოდ პატარა ასაკში ბევრი რეგალიის და სამუშაო ლოკაციის გამოცდილება გაქვთ, როგორც უკვე აღვნიშნე, როგორი იყო პროფესიის პირველადი არჩევანი და რატომ იურისპრუდენცია? მე-9 კლასში ვიყავი, როდესაც გადავწყვიტე, რომ უნდა ყოფილიყავი იურისტი. მაშინ ესე კარგად არ ვიცოდი სამართალი, რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაც ჩემი თავი დავინახე, ასე ვთქვათ, იურისპრუდენციაში. ჩავაბარე უნივერსიტეტში და ანუ ძალიან მომეწონა, მივხვდი, რომ ანუ ეს არის ის, რაც უნდა ვისწავლო კარგად და ბოლომდე კარგად უნდა ვისწავლო და მე შევიძინე, რა თქმა უნდა, მუშაობის დროს და სამუშაო გამოცდილებისას შევიძინე ის უნარჩვევები, რაც ძალიან აუცილებელია ნებისმიერი იურისტისათვის. ამიტომ მივხვდი, რომ ეს არის ის პროფესია, სადაც რომელსაც არ შევიცვლიდი არასოდეს და ანუ სხვა მიმართულებას არასოდეს არ ავირჩევდი, ხელახლა რომ მიწევდეს, ასე ვთქვათ, არჩევანის გაკეთების. რა საინტერესოა, თუმცა განტვირთვა რას უკავშირდება ისევ ბუნებას, კარგად მოვლილს, იმიტომ რომ იმდენად ბევრი საქმე გაქვთ და ის მიმართულებები, რომელიც უკვე აღვნიშნე, რომ სხვა არაფრისთვის პრინციპში არც გცალიათ. მე არ ვიცი განტვირთვას ახერხებთ თუ არა, მაგრამ რას უკავშირდება თქვენი იშვიათი განტვირთვა მაინც საინტერესოა. ცოტა მიჭირს, სიმართლე გითხრას, იმიტომ რომ საკმაოდ დაძაბული რეჟიმი მაქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მიყვარს ძალიან მოგზაურობა. ამიტომ რა დროსაც ვახერხებ და შემიძლია, ხშირად მოგზაურობ. ნუ ხშირად შევთხოვი, როდესაც სამსახურიდანაც მიწევს, რა თქმა უნდა, თუმცა აი როგორც კი დრო მომეცემა, მიყვარს რომ წავიდე სხვადასხვა ქვეყნებში, კულტურას გაეცნოთ და კულტურას გავეცნოთ, რა თქმა უნდა და მიყვარს ყველა სადაც ჩავდივარ, ანუ დეტალურად მოვივლი ყველა ქუჩას, ვათვალიერებ, მოკლედ აი ძალიან აი ახლა აღვნიშნე და დავპირდი ჩვენს მაყურებელს, რომ აუცილებლად განვიხილავდი ქალების კუნძულთან დაკავშირებას თქვენთან. საინტერესო იქნება, საინტერესო გამოცდილება იქნება ქალების კუნძულზე მოგზაურობა. თქვენ როგორც მოგზაურობის მოყვარულ ადამიანს დაგაინტერესებდა, შესაძლოა მოვიძიებ ამაზე მე ინფორმაციას დეტალურსთან და შემდეგ უკვე დაგიკავშირდებით. მთავარი რაც მინისტრის მოადგილეს უნდა ჰქონდეს, რა მთავარ თვისებას დავარქმევდი ასე გამოიმუშავებთ კონკრეტულ ამპლუაში უკვე. პირველი არის აუცილებელი ის, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, და ანუ ეს პასუხისმგებლობა აუცილებლად უნდა გქონდეს გააზრებული, როდესაც ამ საქმის კეთებას იწყებ, ეს ერთი და მეორე აუცილებელი არის, რომ იმუშაო ადამიანებთან, რომელთან ერთადაც შეგიძლია, რომ კარგი შედეგები დადო, ასე ვთქვათ, და კარგ შედეგებამდე მიხვიდე. მიზნები განახორციელო გუნდური პრინციპით. ის მიზნები, რა თქმა უნდა, მიზნები გუნდური პრინციპით და ეს არის ამოსავალი იმისა, რომ ის შენ რაც დაგეგმილი გაქვს
აქვს ის შენ რაც ანუ მიზნად დაისახე საბოლოოდ მიიყვანო და ყველაზე მთავარი რაც არის რომ ანუ მე სულ ფიქრობ ხოლმე რომ ანუ არასოდეს არ უნდა დაკარგო мотиваცია ანუ არასოდეს არ უნდა იფიქრო რომ აი ეს არის ის სადაც შეიძლება რომ გაჩერდე და ამის იქით ვეღარ წახვალ ვეღარ სამუშაო გამოცდილებას თუ გადავხედავთ ნამდვილად ასეა მრავალი ბარიერიც გექნებათ გადალახული ცხადია სამუშაო გზაზე ნამდვილად ესე იყო და ანუ არასოდეს არ მქონია ის მომენტი ალბათ ეს ამის მიზეზი იყო ის რომ ის ადამიანები ვისთანაც მუშაობდი ყოველთვის მეინდობოდნენ და ყოველთვის მქონდა დამოკიდებულება რომ მე რაღაცებს ვაკეთებდი კარგად შესაბამისად ეს მატებდა мотиваციას თავის მხრივ და მაძლევდა საშუალებას რომ უფრო მეტად კარგად გამეკეთებინა რაღაც მიზნები ახსენეთ ნინო გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მორიგი მიზნები და მორიგი ნაბიჯები განვიხილოთ პროექტები რომელზეც ახლა მუშაობთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი რაც გითხარით უკვე არის ტყის საკითხები რომელიც არის ძალიან კომპლექსური და რომელსაც აუცილებლად გავაგრძელებთ და ეს არის ნომერ პირველი გამოწვევა ალბათ რასაც ყველა ერთად სრულიად სამინისტრო ისევ გუნდური პრინციპით უნდა შეუდგეთ მუშაობას კი არა და გავაგრძელოთ აქტიურად ის მიზნები რაც გვაქვს ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის და რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ჩვენ სამიწოს აქვს ჩვენი სამიწო განიხილავს სხვადასხვა საქმიანობების, დაგეგმილი საქმიანობების გავლენას გარემოზე და ჩვენ დეტალურად ვსწავლობთ ხოლმე ვიდრე ესა თუ საქმიანობა განხორციელდება, თუ რა გავლენა ექნება გარემოზე, მივიღეთ ახალი გარემოს დაცვის შეფასების კოდექსი, რომელიც არის ძალიან ახალი გამოწვევა ჩვენთვის ზოგადად და სრულიად სამიწოსთვის და სრულიად საზოგადოებისათვის. თუმცა თქვენ გამოწვევები ძალიან გხიბლავთ. ძალიან გხიბლავს და ითვალისწინებს საზოგადოების ძალიან მაღალ ჩართულობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელზეც ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ჩვენი სამინისტრო და გვინდა რომ ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება რაც გარემოს დაცვის თვალსაზრისით უნდა მივიღოთ და მიღებული იქნება სამომავლოდ აქ იყოს მაქსიმალურად უზრუნველყოფილი საზოგადოების ჩართულობა. ეს მეორე, რა თქმა უნდა, გვაქვს სხვადასხვა საკითხები ასევე დღის წესრიგში, ბიომრავალფეროვნების საკითხები, რომლებზეც დეტალურად უნდა ვიმუშაოთ, იმიტომ რომ აუცილებელია დავიცვათ ის ბიომრავალფეროვნება, რაც გვაქვს ქვეყანაში და საკანონმდებლო ჩარჩო შესაბამისი გავხადოთ იმ საერთაშორისო სტანდარტებთან, რაც არსებობს. აუცილებლად მინდა აღვნიშნოთ წყლის რესურსების სწორად მართვა ქვეყანაში, რაზეც ასევე მუშაობთ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა და გვინდა რომ ასოცირების დღის წესრიგიდან გამომდინარე დავნერგოთ წყლის რესურსების მართვის ისეთი სისტემა, რომელიც სწორედ მომავალი თაობებისთვის წყლის რესურსების მაქსიმალურ ხელმისაწვდომობაზე იქნება ორიენტირებული და ასევე სხვა ის მრავალი გამოწვევა, რომელიც სასარგებლო და მნიშვნელოვანი, რომელზეც განვიხილოთ ქალების ნარატივში. აუცილებლად. ამ სასარგებლო მიმართულებებთან ერთად ჩვენ აუცილებლად განვიხილავთ თქვენს გურმანის მიმართულებას. უკვე მე გავიგებ ჯერ მოვიკლევ იმ ქალების კუნძულზე რა ხდება ამ მიმართულებით. აუცილებლად როგორი საჭმელი მზადდება. შემდეგ უკვე დაგითანხმებთ იქ მოგზაურობაზე. ნინო თანდილაშვილი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. დიდ მადლობას გადაუხდით მას საინტერესო დიალოგისთვის და კვლავ ველოდებით ქალების ნარატივი.